გაიქცა არდაზიშვილს. ჩოგაძე ფლანგზე წავიდა, პირდაპირ გამწოვებაზე მოატყუა მის წინ მდგომი ერთი კაცი და ჯარიმა. ჯარიმა გამოიმუშავა, ჩოგაძემ საკმაოდ კარგი სტანდარტულია არასასიამოვნოდ. ლოკომოტივის ასარგებლოდ, მაგრამ შემდგომ მაინც ხედავთ რომ ვერ გაგრძელდა ლოკოს ეს შეტევა, ეს ჯარიმა. კიდევ ერთხელ არღვევენ თამაშის წესებს თემურ ჩოგაძის წინააღმდეგ, უკვე მეორე შეიძლება. ფიქრი გამწოვებაზე, პასი საკმაოდ ცუდი გააკეთა გუნდის კაპიტანმა და ჩოგაძემ აკრიფას ისწრაფე გარბის ჩამოიტოვა ერთი ფეხბურთელი, პასიც გააკეთა სილაგაძე. კიდევ ერთხელ ვინც ახლა შემოგვიერთდა მათთვის ვიტყვი, რომ მატჩის დასაწყისში თეთრი მაისურები წარწერით. მისი პლუსი არ არის იქ ასეთი მოქმედებები, დაკარგა ბურთი და ჩოგაძე ვეღარ მოახერხა გაწოდება. გამოაქვთ თავით რუსთაველებს, შემდგომ ჩოგაძე მოქმედებს, ძალიან სწრაფია ჩოგაძე, აკრიფას ისწრაფე, შეიძლება აქ შეიქმნას სერიოზული ხიფათი ლოკომოტივის კარტან. უფრო ქავთარაძის ტრიო შეუტევს ლოკომოტივს დარჩენილ წუთებში. კარგი იყო ჩოგაძე, ჩამოიტოვა ერთი კაცი და ეს იყო გურეშიძე. ჩაწოდება საჭირო, რომელიც ჯნიუ სილაგაძე. ჩოგაძე კარგი იყო, ძალიან კარგი იყო. აგრძელებს ისვლას, კიდევ ერთი ფეხებს შორის სურდა. და მარჯნიუ ჩოგაძე. კარგია, მოატყუა არდაზიშვილი, პასიც გააკეთა საჯარიმოში. და ბოლოს როგორც